საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით. გაკვეთილის თემა არის დაავადების გამომწვევი ბაქტერიები. როგორც წინა გაკვეთილებზე განვიხილეთ, ბაქტერიათა შორის ხდება ისეთი ორგანიზმები, რომელიც მრავალი ცხოველის თუ ადამიანის დაავადების გამომწვევი არის. განსხვავდებიან ბაქტერიები ერთმანეთისგან ცხოველქმედების პროცესებით. საპროფიტული ბაქტერიები მონაწილეობენ დუღილისა და ლპობის პროცესში. ისინი იყენებენ არაცოცხალი მკვდარი ნარჩენების ორგანულ ნივთიერებებს, ხოლო პარაზიტული ბაქტერიები ვითარდებიან ადამიანისა და ცხოველის ორგანიზმში, იკვებებიან ცოცხალი ორგანიზმის უჯრედის ორგანული ნივთიერებებით. ამის გამო იწვევენ სხვადასხვა დაავადებებს. მრავალი ცხოველის თუ ადამიანის დაავადება არის ცნობილი ბაქტერიებით გამოწვეული. აღსანიშნავი არის, რომ სწორედ ბაქტერიები ხდება დაავადების გამომწვევი ბაქტერიები ნიადაგში, წყლებში. ნიადაგში ის შეიძლება მოხდეს დაავადებული ცხოველის ლეშისაგან. ცნობილია, რომ ისეთი დაავადება, როგორიც არის ტეტანუსი, გაშეშება გამოწვეული არის ბაქტერიების გზით. ტეტანუსის გამომწვევი ბაქტერიები ნიადაგში ვითარდებიან, ადამიანის ორგანიზმში ის შეიძლება მოხვდეს სხვადასხვა გზით, ჭრილობის საშუალებით, და ამ შემთხვევაში იწყებს გამრავლებას. განსაკუთრებით სწრაფად ვითარდება, სწრაფად მრავლდებიან ბაქტერიები. მოგეხსენებათ, ბაქტერიებს სწრაფი გამრავლების უნარი ახასიათებთ. ყოველ 20 წუთში ერთხელ შეიძლება გამრავლდეს ბაქტერია, და ამ შემთხვევაში ტეტანუსის გამომწვევი ბაქტერიების გამრავლების შემთხვევაში ხდება სხვადასხვა ორგანოების დაზიანება, ზიანდება სასუნთქი კუნთების დაზიანება, სიწვევს, ვითარდება კრუნჩხვები და შეიძლება ადამიანი დაიღუპოს. ტეტანუსით დაავადებული ადამიანის სამი ადამიანიდან ერთი ლეთალურად მთავრდება. ამიტომ აუცილებელი არის სხვადასხვა ბაქტერიული დაავადებების საწინააღმდეგოდ გამოყენებული იქნეს ვაქცინაცია. წინასწარ პროფილაქტიკისათვის ადამიანს ამა თუ იმ ბაქტერიული დაავადების საწინააღმდეგოდ უკეთებენ სპეციალურ დასუსტებული მიკრობებისაგან შექმნილ ვაქცინას, რომელიც განაპირობებს იმას, რომ ორგანიზმში ლიმფოციტების მიერ, სისხლის თეთრი უჯრედების მიერ ხდება წარმოქმნა ანტისხეულების, რომელიც საწინააღმდეგოდ მოქმედებს ორგანიზმში შეჭრილი დაავადების გამომწვევისადმი. იგი რჩება დიდხანს სისხლში, და მისი ხელმეორედ მოხვედრის შემთხვევაში ადამიანის ორგანიზმში დაავადება არ განვითარდება. მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ ადამიანს არ აქვს შეტარებული ტეტანუსის საწინააღმდეგო აცრა და მიწასთან აქვს შეხება სხვადასხვა საქმიანობის შემთხვევაში, შეიძლება ჭრილობაში მოხდეს სწორედ ტეტანუსის გამომწვევი ბაქტერიები. ამ შემთხვევაში კი მიმართავენ სამკურნალო შრატის გაკეთებას. შრატი კი შეიცავს არადასუსტებულ მიკრობებს, არამედ მზა ანტისხეულებს. ამდენად, ვაქცინა არის პროფილაქტიკური საშუალება ამა თუ იმ ბაქტერიებით გამოწვეული დაავადების მიმართ, ხოლო შრატი არის სამკურნალო საშუალება. სხვადასხვა ბაქტერიულ დაავადებებს, როგორც აღნიშნეთ, მკურნალობენ ვაქცინაციით, შრატით, ანტიბიოტიკებით და ფაგოთერაპიით. მოგეხსენებათ, ანტიბიოტიკები წარმოქმნილი არიან სხვადასხვა მიკროორგანიზმების მიერ. განსაკუთრებით გავიხსენოთ სოკოსგან მიღებული, პენიცილიუმისაგან მიღებული ანტიბიოტიკი პენიცილინი, და ასევე მრავალი ანტიბიოტიკი, რომელიც ბაქტერიების მიერ არის წარმოქმნილი, მათ შორის აქტინობაქტერიების მიერ. ყველასათვის კარგად ცნობილი სტრეპტომიცინი, რომელიც წარმატებით გამოიყენება ტუბერკულოზის წინააღმდეგ სამკურნალოდ. ტუბერკულოზი მთელს მსოფლიოში ერთ-ერთ საშიშ ბაქტერიულ დაავადებას წარმოადგენს, და ყველაზე მეტად გავრცელებულ ბაქტერიულ დაავადებათა რიცხვში შედის იგი.
Туберкулози ჰაერწვეთოვანი გზით გადაეცემა. Მას იწვევს მიკობაქტერია, რომელიც შეიძლება მოხვდეს სასუნთქი გზების საშუალებით ფილტვებში და გამოიწვიოს ფილტვის туберкулоზი. Განსაკუთრებით სწორედ მიკობაქტერიები სასუნთქ გზებს და ფილტვებს აზიანებენ. Მაგრამ ასევე ცნობილი არის туберкулоზის ფორმები, როდესაც ბაქტერია არ რჩება მხოლოდ ფილტვში, ის შეიძლება სისხლისა და ლიმფის გზით მოხვდეს სხვადასხვა ორგანოში და დააზიანოს ძვალი, ან დააზიანდეს სხვადასხვა ორგანო ტვინის გარსიც კი. აღსანიშნავი არის, რომ туберкулоზის გამომწვევი ჩხირი მიკობაქტერია პირველად აღმოაჩინა 1882 წელს გერმანელმა მიკრობიოლოგმა რობერტ კოხმა. ამიტომაც მის საპატივცემულოდ ბაქტერიას კოხის ჩხირი უწოდეს. ხოლო აღნიშნული სამუშაოს გამო მას ნობელის პრემია მიანიჭეს 1905 წელს. აღსანიშნავი არის, რომ туберкулоზი უძველესი პერიოდიდან არსებობს ძველ შრომებში, ეგვიპტელების თუ ინდოელი სწავლულების შრომებში აღწერილი არის შემთხვევები, როდესაც ადამიანი ინფიცირებული იყო ამ დაავადების გამომწვევებით. სხვადასხვა გათხრების შედეგად ნაპოვნი არის ძვლები, რომელშიც სწორედ შეინიშნება туберкулоზის კვალი. ასევე ეგვიპტის მუმიებშიც კი არის туберкулоზის კვალი აღწერილი. ამდენად იგი დასაბამს იძლევა უძველესი ეპოქიდან, ჩვენი წელთაღრიცხვის მეორე ათასწლეულიდან. საქართველოშიც ასევე ნაპოვნი არის ნამარხი ნაშთები ადამიანის ნამარხებში, ნაპოვნი არის სწორედ туберкулоზის კვალი მე-7 საუკუნეში. ხოლო როგორც მეცნიერული სამედიცინო ტერმინი, ის პირველად მოხსენებული არის 10 საუკუნის ქანანელის შრომაში უსორო კარაბადინში. туберкулоზი ითვლება სოციალურ დაავადებად, რადგანაც იგი დაკავშირებული არის ისეთ პირობებთან, როდესაც ადამიანს აქვს არასაკმარისი საკვები, არანოყიერი საკვები, ასევე საცხოვრებელი პირობები არ არის კარგი. განსაკუთრებით მისთვის სასურველი გარემო იქმნება ნესტიან ადგილებში, გაუნიავებელ ადგილებში. კარგად ძლებს სწორედ ასეთ ადგილებში туберкулоზის გამომწვევი მიკობაქტერიები, ხოლო ультраისფერი სხივების უშუალო ზემოქმედებით ადვილად იღუპებიან. ძალიან გამძლე ბაქტერიებს წარმოადგენენ ისინი. შესაძლებელი არის მან გაუძლოს 70 გრადუსზე დამუშავებას 7 საათის განმავლობაში, ხოლო დუღილის შემთხვევაში ისინი იღუპებიან. მასზე ზემოქმედებას ვერ ახდენს სპირტი, შესაძლებელი არის მხოლოდ იმ შენობების დეზინფექცია ქლორირებული ხსნარებით, რომლებშიც იმყოფებოდნენ დაავადებული ადამიანები. როგორც აღვნიშნეთ, туберкулоზი ჰაერწვეთოვანი გზით გადაეცემა, ამიტომაც დაავადებული ადამიანის სიახლოვეს ყოფნა ჯანმრთელი ადამიანისათვის საშიში არის. ეს განსაკუთრებით მაშინ, თუ ადამიანს აღენიშნება туберкулоზის ღია ფორმა. ღია ფორმა გულისხმობს იმას, რომ როდესაც ორგანიზმში შეიჭრება დაავადების გამომწვევი მიკობაქტერია, იგი ფილტვის უჯრედებში ქმნის კერას, წარმოიქმნება ანთების კერა, რომელიც თანდათანობით ღრმავდება, იზრდება, იშლება ქსოვილი და დაშლილი ქსოვილის ადგილას რჩება ღრუ, კავერნა, რომლის დროსაც ნახველთან ერთად შესაძლებელი არის მიკობაქტერიების გავრცელდეს გარემოში.
და თუ ასეთი ადამიანის გვერდით არის ჯანმრთელი ადამიანი, შესაძლებელია ის დაინფიცირდეს. აღსანიშნავი არის ის, რომ ერთი დაავადებული ადამიანისგან შეიძლება 10-15 ადამიანის ინფიცირება. თუმცა ყველა ინფიცირებული ადამიანი არ უვითარდება დაავადება. ეს დამოკიდებული არის ჯანმრთელი ადამიანის იმუნური სისტემაზე. იმ ადამიანებს, რომლებსაც აქვთ იმუნური სისტემა ძლიერი, ამ შემთხვევაში დაავადების გამომწვევებს ისინი ებრძვიან და არ აავადდებიან. მაგრამ დასუსტებული ორგანიზმი, არასრულფასოვანი საკვები არის სწორედ იმის საფუძველი, რომ ინფიცირების შემთხვევაში მოხდეს დაავადების განვითარება. დღეისათვის ცნობილი არის, რომ ყოველწლიურად ტუბერკულოზით 2-3 მილიონი ადამიანი იღუპება, მათ შორის 100,000 ბავშვი არის. მთლიანად მთელ მსოფლიოში კი ამ დაავადებით 8,500,000 ადამიანი შეიძლება დაავადდეს ყოველწლიურად. მთლიანად დაავადებულ ადამიანთა რიცხვი 60 მილიონს აღწევს. საქართველოში 10,000 ადამიანზე 133 ტუბერკულოზით დაავადებული მოდის. დაღუპულთა რაოდენობა 2.5%-მდე არის. როგორც აღნიშნეთ, განსაკუთრებით კარგად ძლებს ეს ამ დაავადების გამომწვევი ბაქტერიები ნესტიან ადგილებში. როგორც აღნიშნეთ, ის შეიძლება განვითარდეს, ასევე მან შეიძლება გამოიწვიოს სხვადასხვა ორგანოს დაზიანება და მართლაც სამარხებში აღმოჩენილი არის ძვლები, რომელშიც შეინიშნება ტუბერკულოზის კვალი. დღეისათვის 21 საუკუნეში ტუბერკულოზი კვლავ რჩება მსოფლიოსათვის უდიდეს პრობლემად. გარდა აღნიშნული დაავადებისა, ასევე მეტად საშიშ დაავადებას წარმოადგენს ციმბირის სხლული, რომელიც გამოწვეული არის ბაქტერიების საშუალებით. ბაციუსის გვარის ბაქტერიები იწვევენ სხვადასხვა ფორმის ციმბირის სხლულს. არსებობს ციმბირის სხლულის სამი ფორმა: კანის, ნაწლაური ფორმა და ფილტვების ფორმა. ის შეიძლება მოხვდეს ადამიანის ორგანიზმში დაავადებული ცხოველიდან, ან საკვების გზით, ან შესაძლებელი არის ჭრილობიდან მოხვდეს. ამ შემთხვევაში ვითარდება კანის ფორმა. ადამიანი, რომელიც უვლის დაავადებულ ცხოველს, ან ამუშავებს სხვადასხვა ცხოველის ტყავს, შეიძლება იგი აღმოჩნდეს, როგორც აღნიშნეთ, ადამიანის ორგანიზმში. ასევე საშიშ დაავადებას მიეკუთვნება ქოლერა, რომელიც 2010 წელს იქნა დაფიქსირებული ეპიდემია ქოლერის კუნძულ ჰაიტზე. მიწისძვრის შემდგომ ინფიცირებული იქნა 200,000 ადამიანი. და უკანასკნელი მონაცემებით რეგისტრირებული არის 3,457 ადამიანის დაღუპვა. ქოლერის შემთხვევაში ადამიანი დიდი რაოდენობით სითხეს კარგავს და იღუპება. ამდენად, ჩვენ განვიხილეთ დაავადების გამომწვევი ბაქტერიები. ცნობილი არის, რომ ბაქტერიების ცხოველქმედების პროცესი განსხვავებული არის. ისინი არიან როგორც სასარგებლო მნიშვნელობის, ასევე დაავადების გამომწვევები. ამდენად, ჩვენ დღეს ვისაუბრეთ სხვადასხვა ბაქტერიულ დაავადებებზე, მათ მიერ გამოწვეულ დაავადებებზე და თავიდან აცილების